ადამიანდელი საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს. არჩევნებში 11 პოლიტიკური პარტია მონაწილეობდა. ფავორიტი ფაშინიანის გუნდია. წინასწარი პროგნოზით საპარლამენტო უმრავლესობას სწორედ ფაშინიანის ბლოკი მოიპოვებს. საარჩევნო უბნები დილის 8 საათზე გაიხსნა და 1 საათის წინ, უფრო სწორად, ზუსტად 8 საათზე დაიხურა. წინასწარ შედეგებს პირდაპირ ეთერში ქეთი ფარცხალაძე გაგვაცნობს, რომელიც მთელი დღეა ხმის მიცემის პროცესს აკვირდება. ქეთი, აქტივობა, როგორც ვიცით, არ იყო მაღალი. Там 7 ვითარებაში ჩაიარა ხო კენჭისყრის პროცესმა. დიახ, მაინც ასე ფასდება რომ 7-დან, მაგრამ საშუალო აქტივობით ჩაიარა არჩევნებმა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა 48.73%-მა მიიღო. რა იქნება შედეგი ამ ეტაპზე, მხოლოდ საზოგადოებრივი აზრის წინასაარჩევნო გამოკითხვებით შეგვიძლია ვიმსჯელოთ, მაგალითად დეკემბრის დასაწყისში ჩატარებული გელაპის კვლევით პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებლის ნიკო ფაშინიანის ალიანს ჩემი ნაბიჯი ამ მრჩეველთა 79.4%-ი უჭერდა მხარს. პარლამენტის 101 ადგილისთვის ორი ბლოკი და 9 პარტია იბრძვის. პარტიამ 5%-იანი ბარიერი უნდა გადალახოს, ბლოკმა კი 7%. არჩევნები რამდენიმე კუთხით იქცევს ყურადღებას. ერთი, მართალია ეჭვი არავის ეპარება, რომ გაიმარჯვებს რევოლუციური ხელისუფლების ბლოკი ჩემი ნაბიჯი, მაგრამ საინტერესოა რამდენ პროცენტს მიიღებს ის. მნიშვნელოვანია ასევე კიდევ რომელი პოლიტიკური ძალები შევლენ პარლამენტში და რამდენ პროცენტიან მხარდაჭერას მიიღებს ყოფილი მმართველი სომხეთის პოლიტრესპუბლიკური პარტია. ძალთა ამ გადანაწილებაზეა სწორედ დამოკიდებული პოსტრევოლუციური სომხეთის პოლიტიკური მომავალი. როგორ მივიდა სომხეთი ვადამდელ არჩევნებამდე? მას შემდეგ, რაც აპრილში პრეზიდენტმა სერჟ სარქსიანმა თანამდებობა დატოვა და მმართველმა პარტიამ ის პრემიერ-მინისტრის პოსტზე წარადგინა, ოპოზიციამ აქციები დაიწყო. სარქსიანი 10 წელი იყო სახელმწიფოს მეთაური, პრეზიდენტად კენჭისყრა მეტად აღარ შეეძლო. პრემიერ-მინისტრად მისი წარდგენა კი ოპოზიციამ გააპროტესტა, მიიჩნია რაის ხელისუფლების შენარჩუნების მცდელობად. დაიწყო საპროტესტო აქციები, რომლის ლიდერად სომხეთის ნაციონალური კრების ოპოზიციური ფრაქციის ელკის ლიდერი ნიკოლ ფაშინიანი იქცა. წინააღმდეგობის მასშტაბი თანდათან გაიზარდა და სომხეთის სხვადასხვა ქალაქი მოიცვა. მანიფესტაციების, ასობით მომიტინგის დაკავების, თავად ფაშინიანის დაპატიმრების და წინააღმდეგობის ფონზე სერჟ სარქსიანი პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან გადადგა. ამის შემდეგ ოპოზიციამ პრემიერობის კანდიდატად წარადგინა წინააღმდეგობის მოძრაობის ლიდერი ფაშინიანი. ხელისუფლებაში ის მოვიდა მაისში, ოქტომბერში კი პრემიერის თანამდებობა დატოვა, რათა დაშლილიყო პარლამენტი და მიეღწია რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების ჩატარებისთვის. სომხეთის კონსტიტუციით პარლამენტის დათხოვნა და ვადამდელი არჩევნების დანიშვნა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეროვნული კრება ორი კვირის განმავლობაში ორჯერ ვერ შეძლებს პრემიერის არჩევას. სომეხმა დეპუტატებმა ორჯერ თქვეს უარი ნიკოლ ფაშინიანის პრემიერ-მინისტრობაზე, რასაც სომხეთის კონსტიტუციის თანახმად 1 ნოემბერს პარლამენტის დათხოვნაც მოჰყვა. ეს არჩევნები იქნება, როგორც ამბობენ, ბოლო აკორდი იმ პოლიტიკური პროცესისა, რომელიც გაზაფხულზე დაიწყო და სომხეთის ისტორიაში სიყვარულისა და სოლიდარობის რევოლუციის, ხავერდოვანი რევოლუციის სახელით შედის. დაველოდოთ შედეგებს. რამდენიმე საათში უკიდურე შემთხვევაში ხვალიდან გაირკვევა, როგორი კონფიგურაცია იქნება სომხეთის ახლადარჩეულ პარლამენტში. თუმცა ალბათ ფაშინიანს ჰქონდა იმის იმედი, რომ უმრავლესობით იქნებოდა მისი გუნდი პარლამენტში წარმოდგენილი. დილით ადრე ვარაუდობენ პირველად შედეგებს და ფაშინიანის გუნდის საკმაოდ დამაჯერებელ გამარჯვებას. ქეთი ფარცხალაძე საუბრობდა სომხეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შესახებ.